ამ ვიდეოში ნახავთ თუ როგორ ვითამაშე Brawl Stars 2 საათი შეუჩერებლად. თუ მოგეწონება ვიდეო, დალაიქება და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეს. მოდი დავიწყოთ. აჰა, იწყება, დავსპაუნდით და ავიღოთ power კუბები. სახელი მანკპაი დავიწერე და პირველი ხელიც დაიწყო. კოლტი დავინახე და მივედგე ძალიან ნელა და მშვიდად მოვკალე. ბოლოს შოუდაუნზე დავრჩი დინამაიკთან ერთად, სუპერი მქონდა, ამიტომ ძალიან მარტივად მოვკალე. ეხა მიზანი მაქვს რომ შელი ავიყვანო 10 რანგზე და მოდი დავიწყოთ. მოდი ავიღოთ ეს power კუბი ძალიან მარტივად და მოდი მოვკლათ ეს El Primo-ც. შევიდეთ ბუჩქებში და ჯეკის სახე გაუერთიანოთ. ამ ბარლისთანაც მივიდეთ და სუპერით გავანადგუროთ. პოკო არ მაცდის ამ power კუბის გახსნას, ამიტომ მოვკლათ. მოდი ეს ბო ნაგლურად მოვკლათ. მოდი ეს ბოც მოვკლათ. მოდი ამ ელ პრიმოსთან შევიდეთ და ვიპივიპოთ. სუპერით სახე გავაძრე. აჰა, იქითკენ ნიტა და მოვკალე იზი. ამ შელსაც სახეს გავაძრობ ძალიან მარტივად და შოუდაუნი. აჰა, ვინ დარჩა ეხა ვნახოთ აბა. წავიდეთ, შევიდეთ. მგონი კემპერობს, კაი ეს ბოქსი გავხსნათ. ეს power box-იც გავხსნათ, power კუბი. და ავიდეთ მაღლა. სანამ ის აი ელ პრიმო ყოფილა, ძალიან მარტივად მოვკლავ, იმიტომ რომ თითქმის power კუბი არ 616 000-ზე უკვე ავედი და მოდი გავხსნათ რაღაცები. მოდი გავხსნათ 160 კრედიტი და ავიღოთ ნიტა, ასევე ავიღეთ აი ნიტაც. მოდი შემდეგი rare brawler-ი იყოს El Primo. Brawl Ball-იც ავიღეთ. 500 coin-იც. 120 კრედიტიც და ავიღეთ El Primo. შემდეგი უკვე არის Super Rare-ი და მოდი ავირჩიოთ JC, უფრო ცოტა თავისით არჩია. Daily Quest-ებიც გაიხსნა. და დარჩენილია ჯემ გრაბი და ესეც გავხსნათ ძალიან მარტივად. გვყავს უკვე სამი ბრაულერი და მოდი შელი გავაძლიეროთ 6 power-ამდე. მეტი არ გვყოფნის ფული. ეხა გადავიდეთ და ესენიც გავაძლიეროთ. ესე, მშვენიერი, კიდე მყოფნის. ესეც მეოთხეზე და ხუთ-ხუთ power-ზე დაჯდება ესენი მგონი. კი, მშვენიერად მყოფნის. აი, ელ პრიმო მიყო მარტო. არა უშავს, დავიყენოთ შელი და ავიყვანოთ 10 ტაიერს. იმედია გოლს გავიტან და ასეც მოვიქეცი, გოლი გავიტანე მშვენივრად და მეორე რაუნდიც დაიწყო. აჰა, გავანადგურე ელ პრიმოსაც. გავანადგურებ ასევე. გავანადგურე. ეხა ამ ბრაულერს რა ქვია სახელი დამავიწყდა და გოლი კაი, ავედი უკვე 150 000-ზე და გავხსნათ ჯესი მეოთხე ბრაულერი. შემდეგი ვინ იქნება ვნახოთ, რეირ ბრაულერი. დაიწყო ახალი მეჩიც და მე იჭვება ესენი ბოტები იყვნენ, არ ვიცი. აი გავანადგურე ორი ბრაულერი უკვე, პასს თუ მომცემს, კაი იქნება ეს ელ პრიმო, მაგრამ არა. ემზი მოვკალით მშვენიერი, მაგრამ ეხა ჯესი მოკლავს, ის ელ პრიმო მოკლა ჩემი დახმარებით და მეც გამანადგურა. ბურთი ჯესის აქვს. კარგი, ელ პრიმო უტევს, უკტევს რა ებრძვის პოკოს და მოკლა, მშვენიერი. მას უჭირავს ეხა ბურთი. მე კი ურაშევ ემზის, მაგრამ აუ, გამიხიეს თავ პირი და მშვენიერი გოლი გაიტანა ელ პრიმომ. და მეორე რაუნდიც დაიწყო, არა ბოტები არიან და მგონი ამ გოლსაც მშვენივრად შეაგდებს და აბა, გაიტანა გოლი? ვერ გაიტანა, სამწუხაროდ არ და მეგონა გაიტანდა. ვა. კაი, არა უშავს, მე შევაგდებ ეხა გოლს და აუ, ავაცილე ჯანდაბა. ჯეკი ურაშავს, მაგრამ მე ეჭვება გაანადგუროს. ასეთ მაპზე ჯეკი ნაკლებად უნდა აეღო, მაგრამ კაი, არა უშავს. გავანადგურე ჩემი სუპერით, მაგრამ ვერავინაც ვერ გავანადგურე, აქეთ გამანადგურეს და ჯეკი კემპერობს თუ რა მშეველობს, შე ვერ გავიგე. და ამ პერიოდში ელ პრიმომ გოლი გაიტანა და მე უკვე ავედი 11 ტაიერზე და ყველაფერი მშვენივრადაა. ეხა უკვე ავიღეთ ჩვენი ქვესთები. ახლა შევასრულებ და დაგიბრუნდებით. მოვიმატე 125 000 და 11 XP. საკმაოდ ბევრია, 384 თასზე ვარ უკვე. მშვენიერია და კიდე ნახევარი საათზე მეტი წინ დაგვრჩა და უკვე 20 თაიერი გვაქვს გასახსნელი. ცოტა მისია დაგვრჩა შესასრულებელი და თუ შევძელი შევასრულებ. სამწუხაროდ ვერ შევასრულე, იმიტომ რომ ძალიან ცუდი რანდომ პლეიერები მყავდა, ანუ ვიწვევდი ხალხს და უბრალოდ შეუძლებელი იყო ასე და უბრალოდ ვერ შევასრულე. მოდი გავხსნათ უკვე, ჯეკი ავიღე, მოდი შემდეგი ბროკი იყოს, იმიტომ რომ ბროკი მერჩევია ბარლის და იმით კრედიტებით უცებ ავიღოთ და ბროკიც ჩვენია, მშვენიერი. მეოთხე რეირ ბრაულერი გვყავს. ეხა უკვე ეპიკის დროა და შემდეგი ეპიკ ბრაულერი იყოს ბო. და 180 კრედიტი უკვე აქვს. 100-იც ჯეკპოტიდან და 280 კრედიტი აქვს უკვე ბოს. ეხა უკვე გავხსნათ ქოინები, ჯემები და power რაღაცეები. ქოინები და მორჩა მგონი, ჯემები დამრჩა და კიდე ქოინები. მშვენიერი, ეხა გავხსნათ უკვე მთავარი სტარდროპები თუ რაც ქვია მოკლედ რა ვერ ვიმახსოვრებ ამის სახელს, სუპერ რეირი და 100 ქოინი. რეირი და კიდევ რეირი ჯანდაბა. მესამეა უკვე სუპერ რეირი, ეპიკი და ნიტას ტირილი სპინი. რეირი და ანუ არაფერი რა დიდი. 100 XP. ჩვენ ისევ რეირი და 50 ქოინი. აუ რა არის? მაც მიდი, ახლა უყურე. ერთი, ოპა ეპიკი, წესიერები. აა, კაი, ნორმალურია. სუპერ რეირი და ქოინი? არა. Power raise. ეპიკი და ოპა, შელის სკინი, მშვენიერი ბანდიტა შელი. ეს მგონი 29 ჯემიანი სკინი, ამიტომ ცუდი არ არის, მთლად. და სამწუხაროდ მეტი ვერაფერი ვერ დავაგდე, ამდენი მისია შევასრულე და. მაგრამ არა უშავს, მოდი ახლა ბროკით ვითამაშოთ, მაქამდე გავაძლიერებ ყველა ბრაულერს. ისე ვქნათ, რომ თითქმის ყველა ერთ დონეზე მაინც მივიყვანოთ რა ფაუერების მხრივ და გავაძლიერებ და დაგიბრუნდები. რაზეც მეყო გავაძლიერე და ქოინები აღარ დამრჩა სამწუხაროდ. ქოინები მეთქი power რაც ქვია რა მოკლედ. ძალა აღარ დამრჩა რა. რომ გამიძლიერებინა. და მოდი ბრაულ ბოლი ვითამაშოთ ბროკით. და ბოტს გავხსენით. მოდი ვთქვათ რა გავაკეთეთ ამ ორ საათში. ჩვენ ავიღეთ არაერთი ბრაულერი, კონკრეტულად 8, ავედით 502 თასზე, გავხსენით 20 თაიერი და ეს ყველაფერი მოახერხეთ ორ საათში. ეს არის ძალიან ნორმალური შედეგი და თუ გინდათ რომ მეტი ასეთი ვიდეო გამოვიდეს, გლიჯეთ ლაიქს, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო და დაწერეთ კომენტარებში რა მოგეწონათ და რა არ მოგეწონათ, რომ შემდეგში გავითვალისწინო. აბა ჰეთ და აბა ჰოთ.